თავდაცვის ეროვნულ აკადემიაში თავდაცვის სფეროში გენდერულ მრჩეველთა ორდღიანი სემინარი დაიწყო. ღონისძიება მინისტრის პირველმა მოადგილემ გოჩა რატიანმა გახსნა და მის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. Ის რაც არის უკვე მიღწეული, ის მიღწეულია და გაკეთებულია ძალიან კარგი, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. Აქედან გამომდინარე იგეგმება ეს ტრენინგები, სხვა ასე ვთქვათ, გადამზადებებიც იქნება. Seminaris მონაწილეებს სიტყვით მიმართეს საქართველოს პარლამენტის ვიცესპიკერმა, გენდერული თანასწორობის საპარლამენტო საბჭოს თავმჯდომარე მარანა კობახიძემ და ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურმა წარმომადგენელმა ქალების მშვიდობისა და უსაფრთხოების საკითხებში, ელჩმა მარიეტ შურმანმა. ამ უკანასკნელმა სამშვიდობო ოპერაციებში გადასროლის წინ გენდერული მრჩევლების მომზადების მნიშვნელობას გაუსვა ხაზი. Gaeros resolutions, 1325-ის იმპლემენტაციის თვალსაზრისით, ფიქრობ, რომ საქართველო არის ნამდვილად ერთ-ერთი წარმატებული მაგალითი ქვეყანა, სადაც ეს გეგმა უკვე მესამე წელია ხორციელდება და ამაში განსაკუთრებული როლი აქვს სწორედ თავდაცვის სამინისტროს და ყველაზე წარმატებული უწყება შეიძლება ვთქვათ. Seminari თავდაცვის ეროვნულ აკადემიაში უკვე მესამე წარდება. Გენდერული მრჩევლების ტრენინგის მესამე ეტაპს ნორვეგიელი და დანიელი ექსპერტებიც ესწრებიან. შეხვედრის მონაწილეებს სიტყვით მიმართა ქალთა საინფორმაციო ცენტრის დირექტორმა ელენე რუსეცკაიამ ყურადღება იმ მიღწევებზე გაამახვილა, რაც თავდაცვის სამინისტროსთან თანამშრომლობის კუთხით არსებობს. Gaeros უშიშროების საბჭოს რეზოლუცია 1325-ის ზოგადად პოპულარიზაცია და ამ თემაზე მუშაობა არასამთავრობო ორგანიზაციებმა დაიწყეს 13 წლის წინ და დღეს უკვე ვარ და იმ ეტაპზე მისული, რომ აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა გენდერული მეინსტრიმინგის უსაფრთხოების სექტორში. ტრენერები ამ შეხვედრის იყვნენ, როგორც ადგილობრივი ამ შემთხვევაში ქალთა საინფორმაციო ცენტრის რესურსები იყო გამოყენებული, ასევე ძალიან მაღალი დონის საერთაშორისო ტრენერები და ვფიქრობ, რომ ეს ტრენინგი უფრო მეტ ინფორმაციას და ცნობიერებას გასდის ამ მრჩევლებს. Ექსპერტებმა გენდერული თანასწორობის პრინციპებზე, გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუცია 1325-ზე, სამშვიდობო მისიების დროს გენდერულ საკითხებსა და ქალთა ნებისმიერი ფორმის ძალადობის აღმოფხვრის კონვენციის შესახებ გაამახვილეს ყურადღება. სემინარში საქართველოს შეიარაღებული ძალების სხვადასხვა სტრუქტურული ქვედანაყოფის სამხედრო მოსამსახურეები და სამოქალაქო პირები მონაწილეობდნენ.